რუსეთ-საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომიდან 15 წელი გავიდა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე რუსლან აბაშიძემ, მთავრობის თავმჯდომარის მოადგილე ანზორ მარგიანმა და აფხაზეთის მთავრობის წევრებმა მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და საქართველოს დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს. მემორიალთან საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. 8 აგვისტოს ჩვენ ვიხსენებთ და პატივს მივაგებთ ყველა იმ გმირს და სამოქალაქო და სამხედრო პირს, რომელიც თავი შესწირა საქართველოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას თანმიმდევრი პოლიტიკით, ყველა იმ აქტორის ჩართულობით, იმ სამშვიდობო პოლიტიკის განხორციელებით მივაღწიოთ იმ შედეგს, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან დეოკუპაციას.